candidati statusis mirebaji განსაკუთრებული და მთავარი წვლილი ქართველ ხალხს მიუძღვის, ასეთია ქართული ოცნების მთავარი გზავნილი. Რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილს, ის არ მდგარა არასოდეს იქ, სადაც ხელისუფლება ქვეყნის ინტერესებით იყო უმეტესად იქ, სადაც მართველი გუნდის ოპონენტები მათი იდენტური რიტორიკით. Რას მოითხოვდა და რატომ მივიდა სალომე ზურაბიშვილი ქართული ოცნების მიერ ორგანიზებულ საზეიმო ღონისძიებაზე? მეგინ არსავიძის რეპორტაჟი. Საქართველოსთვის დამსახურებული კანდიდატის სტატუსის მინიჭება ქართველმა ხალხმა და ხალხის მიერ არჩეულმა ხელისუფლებამ ერთად ისე აღნიშნეს, რომ ოფიციალურმა ნაწილმა პრეზიდენტის გარეშე ჩაიარა. Თუ რატომ არ იდგა თავისუფლების მოედანზე მისული სალომე ზურაბიშვილის სცენაზე? Ეს სახელისუფლებო გუნდის მხრიდან არაერთხელ განიმარტა. Მთავარი საკითხი, რაზეც მართველ პარტიაში საუბრობენ, ზურაბიშვილის რიტორიკა უახლესი წარსულიდან, რომელიც ხელს არ უწყობდა საქართველოს წინსვლას ევროპული ოჯახისკენ მიმავალ გზაზე. Imas ro Salome Zurabishvili datsvit garshemartmuli idga scenis tsin da mere moutsia droze adre im territoriis datoeba es metqeleps imase rom sazgodeba khedavs qolapers Salome Zurabishvili qolapers saketebda imisats rom kveganas ar miiqo kandidatis statusi ertkhel ver vatkmevinet mas bolonde rom sakartvelo imsakhurebda kandidatis status as adamians ratkonda areferi moraluri upleba arkonda რომ ხალხთან ერთად ეზეიმა კანდიდატის სტატუსი. შევაფასოთ უბრალოდ რა განცხადებები ეთებოდა ზურაბიშვილის მხრიდან 8 ნოემბრამდე და 8 ნოემბრის შემდეგ როგორია მისი დამოკიდებულება. 8 ნოემბრამდე იყო სრულიად დესტრუქციული, სრულიად აცდენილი რეალობა. ეს იყო რომ კანდიდატის სტატუს ქვეყანა არ იმსახურებდა 2022 წელს, იყო საუბრები იმასთან დაკავშირებით რომ ქვეყანა ფორმალურად ატარებს მხოლოდ და მხოლოდ რეფორმებს. ნახევრად ხუმრობით თუ ამან კიდევ რამე დამაზიანებელი არ ეთქვა, ალბათ ჯობია ამისგან თავი დაგვეცვა და შესაბამისად ალბათ ვფიქრობ, რომ შესანიშნავად წარიმართა ის ღონისძიება ზურაბიშვილის გარეშეც. Salome Zurabishvilis ის რიტორიკა, რომელზეც მართველ გუნდში საუბრობენ, კარგადაა ცნობილი საზოგადოებისთვის. Media არქივი ინახავს ზურაბიშვილის გამოსვლას საქართველოს პარლამენტში, სადაც მან რეკომენდაციების შესრულებას ფორმალური უწოდა. ზურაბიშვილი ამაზე შორსაც წასულა, როცა გასულ წელს საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე უარის თქმას სწორი გადაწყვეტილება უწოდა. 12 რეკომენდაციის მხოლოდ ფორმალური შესრულებით და ხალხის მხარდაჭერის გარეშე ხელისუფლება შედეგს ვერ მიაღწევს. Ერთი არის ის პირველი სტატუსის არმოცემა, რომელიც იყო ნამდვილად და სწორედ. Მე არ მიმაჩნია, რომ შეცდომა იყო. Ძალიან მეწყინა მეც, როგორც მოქალაქე. Მაგრამ შეცდომა იყო, იმიტომ რომ იყო გაფრთხილება. Mas შემდეგ რაც ქვეყანამ დამსახურებული სტატუსი მიიღო, ოპოზიციის მსგავსად შეიცვალა ზურაბიშვილის რიტორიკაც. Აბარა დამსახურებული არის, სრულიად საქართველოს მიღწევა არის და ამას ულოცავ სრულიად საქართველოს. Წარსულში გაკეთებული განცხადებების გარდა ზურაბიშვილს სახელისუფლებო გუნდი დღეს იმასაც ახსენებს, რომ ის კონსტიტუციის დამრღვევი პრეზიდენტია, რის შემდეგაც ქართველი ხალხის გვერდით არ არის. ხალხთან იყო საქართველოს ხელისუფლება, რომელმაც ხალხს მოუტანა კანდიდატის სტატუსი. ხოლო ქალბატონი სალომე ხალხთან კი არ იყო, ხალხში იყო. Ხალხში ის ნამდვილად იყო, მაგრამ ხალხში იყო, მაგრამ ხალხთან ის არ არის მას შემდეგ განსაკუთრებით, ოდესაც მან ღვთისა და ერის წინაშე დადებული ფიცი დაარღვია, რაც დადასტურებულია საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით. საქართველოს ხელისუფლება გამოირჩევა ზოგიერთი აჟიტირებული ოპოზიციონერისგან, იმით რომ ჩვენ ვართ თანმიმდევრული და არა იმპულსური. თანმიმდევრობა გულისხმობს იმას, რომ ქალბატონმა სალომემ დაარღვია პრეზიდენტის ფიცი, დაარღვია საქართველოს კონსტიტუცია, ეს დადასტურებული არის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით და რაც თავარია ის აცხადებს, რომ ის კვლავაც დაარღვევს საქართველოს კონსტიტუციას. ამიტომ ადამიანი, რომელიც არღვევს საქართველოს კონსტიტუციას, რა თქმა უნდა, ვერ იქნება ხალხთან ერთად, რომლის კონსტიტუციაც ეს არის. რიტორიკის ცვლილებაში შემჩნეულ პრეზიდენტთან თავისუფლების მოედანზე ბუტა რობაქიძის დედა და სულხან მოლაშვილის ძმა მივიდნენ. მათ ზურაბიშვილს სთხოვეს პირობა მიეცა, რომ სჯავრდებულ სააკაშვილს არ შეიწყალებდა. საზეიმო ღონისძიებაზე მისულ სალომე ზურაბიშვილს სააკაშვილზე ბევრი არ უსაუბრია. Არც საზოგადოებაში გაჩენილ კითხვას უპასუხა, შეიცვალა თუ არა მისი პოზიცია სჯავრდებულის შეწყალებასთან დაკავშირებით. Მხოლოდ თქვა, რომ მისი პოზიცია ცნობილია. Შემდეგ ღონისძიების ოფიციალურ ნაწილს უყურა და თავისუფლების მოედანი დატოვა.